ახალგაზრდა სამეგრელო პრეზენტაციას ნებიანი ეკოლოგიური სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ. დღეს ვირტუალურ ოთახში, მირაყოლისის ვირტუალურ ოთახში ხვდებით ერთმანეთს და მოდის ეს შეხვედრა ჩავატაროთ ისე, რომ მაქსიმალური გავაკეთოთ, რაც შესაძლებლობა გვაქვს. მე ქეთევა ნასყიდაშვილი ვარ, ექსპერტი, Skyward Community-ის ტრენერი, სპიკერი, მსხვილი ინვესტორი და 2018 წლიდან ხელმძღვანელობ საერთაშორისო სისტემას Skyward Community. საერთაშორისო სისტემას იმიტომ ვამბობ, მეგობრებო, რომ მოწეული მყავს მე ინვესტორები და პარტნიორები როგორც საქართველოდან, ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან და ამერიკის კონტინენტიდანაც კი. მთლიანად ჩემს გუნდს და მე ერთად მოზიდული გვაქვს 155,000 ამერიკულ დოლარზე მეტი ინვესტიცია და ეს საკმაოდ კარგი მაჩვენებელია საქართველოსთვის, მეგობრებო. თუ გავითვალისწინებთ, რომ არ არის ხელფასები, პანდემიის პერიოდი იყო, სამუშაოები არ არის, ძალიან ბევრი ბიზნესები დაიკეტა, აი ამის ფონზე ეს კარგი მაჩვენებელია. რა თქმა უნდა, უკეთესად უნდა გავაგრძელოთ მუშაობა მეც და თანარჩენმა ჩემმა კოლეგებმაც. ასე ვთვლი მე ახლა საჭიროდ. მე ვარ ევროპის კოუჩთა ფედერაციის სტუდიო გალატას წევრი სტატუსით დაიმონდი. ვარ სერტიფიცირებული კოუჩი სამ სფეროში. ამ მიმართულებით მუშაობ ძალიან კარგად და შემოქმედებითად. 250 ადამიანზე მეც დავეხმარე, როგორც კოუჩი, თავიანთი პრობლემების მოგვარებაში. მე პროფესიით ვარ მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. ასევე ვეწევი ფერმერულ საქმიანობას, ვარ ქალი ფერმერი და საქართველოს ქალ ფერმერთა ასოციაციის გამგეობის წევრი. მე, როგორც გითხარით, Skyward Community-ის ხაზით ვატარებ პრეზენტაციას და ვილაპარაკებ Skyway-ის სინებიანი სატრანსპორტო ეკოლოგიურ ინოვაციური ტექნოლოგიის შესახებ, მეგობრებო. აი ამ შემთხვევაში ეს ჩვენ გვაქვს ტრანსპორტი 500 კილომეტრ საათიანი სიჩქარით, ელვისებური სიჩქარით და შესანიშნავი ვიზუალით. კაბატონო ნატო, რაღაცას წერთ აქ, მაგრამ წარმოიდგინეთ, ვერ გავარკვიე რას წერთ. ხო, შემდეგ გავაგრძელოთ. პირველი დონის ტრანსპორტს, მეგობრებო, დღეს დედამიწაზე პირველ დონეზე მოძრავ ტრანსპორტს აქვს ეკაბერიაშვილი. ეკაბერიაშვილმა მომწერა. გამარჯობა ეკა, მოგესალმები. პირველი დონის ტრანსპორტს დღეს უამრავი პრობლემა აქვს. ეკა, ვარემ შენ შემიმოწმე ხმა, სანამ პრეზენტაციის ჩაწერას დავიწყებდი, იქამდე ვკითხე მეგობრებს და შენთან როგორ ისმის? ან ვიდეო და სლაიდი როგორ აჩანს? გავაკეთე მომცეო კავშირი, როგორ ის ხა, კარგი, დიდი მადლობა. როგორც თქვი, პირველი დონის ტრანსპორტს დღეს უამრავი პრობლემა აქვს და აი ეს პრობლემებიც შემიძლია ჩამოთვალო თანაც ასეთი ძახელის ნიშნებით. გადაჭებილი გზები, მაგისტრალები, საცობები. როგორც ვიცით, ჩვენს გზავრობთ ყველანი, საჭესთან თუ არა, მგზავრობის სახით მაინც ვართ და ხედავთ ხოლმე საქართველოშიც კი როგორ ძალიან არის გადაჭებილი გზები და მაგისტრალები. აღარ ვლაპარაკობ უკვე ევროპასა და აზიის ისეთ ხალხმრავალ უბნებში და ისეთ მჭიდროდ დასახლებულ უბნებში, როგორც აზია არის და განსაკუთრებით აი დიდ ქალაქებში და მაგისტრალებში. თუმცა არც პატარა ქალაქებსა და დასახლებებში არის საცობების ნაკლებობა. არის შემდეგი პრობლემა, მეორე პრობლემა, დიდი კაპიტალური და საექსპლუატაციო ხარჯები. ეს ნიშნავს, მეგობრებო, რომ კაპიტალური ხარჯები, ანუ გზის აშენების ხარჯები, არის ძალიან მაღალი. და შემდგომში ექსპლუატაციის ხარჯებიც არის მაღალი. თვითონ ტრანსპორტის ფასებია მაღალი. ერთი სიტყვით, კაპიტალური
და საექსპლუატაციო ხარჯები არის საკმაოდ მაღალი პირველი დონის ტრანსპორტში. და რა თქმა უნდა, დაუცველი უსაფრთხოება ხშირად გვინახავს ჩვენ და შეხვედრივად ავტოკატასტროფებს. ისეთ შემთხვევებს, რომელიც ადამიანის ზიანით მთავრდება, ან ჯანმრთელობის ზიანით, ან უფრო მეტი, უფრო უარესი ფატალური შედეგით. და ყოველთვის გვიმზენს აი ასეთ სიტუაციების ყურება. რა თქმა უნდა, დიდი დანახარჯებია საწვავზე. რადგან ყოველი ტრანსპორტი, პირველი დონის ტრანსპორტი, თავის მოძრაობისთვის, მისი შედეგის ძრავა, იტოლებს საწვავს. ნებისმიერი სახის საწვავს, ეს იქნება ბენზინი, დიზელი, გაზი თუ სხვა საწვავი ელექტროენერგია. მაგრამ ელექტროენერგიაც, როდესაც ჩვენ გვაქვს ავტომობილები ელექტრომატარებლებით, ისიც კი უარყოფითად მოქმედებს ბუნებაზე, იმიტომ რომ აი ეს ელექტროენერგია წარმოებული არის ელექტროსადგურებში და თბო ელექტროსადგურებში და ისიც საკმაოდ აზიანებენ ბუნებას და საფრთხეს უქმნიან ადამიანს. და რას მთავარია? გამონაბოლქვები და გარემოს დაბინძურება. გამონაბოლქვები და გარემოს დაბინძურება, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა პირველი ზონის ტრანსპორტში. დანარჩენს ყველაფერს აიტანს ადამიანი, გადაჭედილ გზებსაც ცოტა მეტ დროს დახარჯავს მგზავრობისთვის, თანხებსაც ასე თუ ისე გაიღებს კაპიტალური და საექსპლუატაციო ხარჯებისთვის. ну голос да голос ფრთხილად ივლის, დაბალი სიჩქარით ივლის და ნაკლები კატასტროფა მოხდება. დანახარჯებსაც გაიღებს საწოლზე, მაგრამ ის რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მეგობრებო, ეს გამონაბოლქვი შეძაწის რავებიდან, ეს აქვს ყველა ავტომანქანას, პირველი ონეს ყველა ტრანსპორტს და უკიდურესად აზიანებს და აბინძურებს გარემოს. და ამიტომ ზუსტად აი მე მაქვს მოყვანილი აქ ავტომანქანების სავალის გზა დავითვალე. წინა პრეზენტაციაში ვთქვი 48 ზოლია მეთქი სავალი გზის, მაგრამ მე როდესაც ახლიდან დავითვალე და კარგად დავაკვირდი, 48 სავალი გზის ზოლია და შესაბამისად ახლა აქ წარმოიდგინეთ, როგორ უკონტროლოდაა გამონაბოლქვები და როგორ არის დაზიანებული ჰაერი და ატმოსფერო მსგავსი შემთხვევებისგან. და ეს ისეთი შემთხვევები არ არის. თითქმის ყოველ დღე ხდებით ანალოგიურ შემთხვევებს ჩვენ საცხოვრებელ ადგილებში და გარემოში. აი ასეთი ტიპის მანქანები, აი ასეთი შიდაწვის რავები, ცოტა მეტი გამონაბოლქვით, ცოტა ნაკლები გამონაბოლქვით, მაგრამ მაინც სულ ერთია გამონაბოლქვით. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი პრობლემა ადამიანებისთვის, ბუნებისთვის და ეკოლოგიისთვის. გარდა ამისა, აი ეს თბური სითბო, რომელიც გამოიყოფა შიდაწვის რავებიდან გამონაბოლქვების სახით, ყველაზე მეტად უარყოფითად მოქმედებს ყინულოვანი ოკეანეებისთვის და აი იმ ადგილებისთვის, სადაც მარად გაყინულობა არსებობს. ხედავთ, აი ასე ძნება, ასე ინგრევა ის და იყოფა ნაწილებად ის მარადიული ყინულები და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ახლა მე ნახე ბოლო მონაცემით, აი ეს მარადიული გაყინულების არე გაიყო რაღაც გარკვეულ ფართობებად, ორი დიდი ფართობი წარმოიქმნა, მათგან ერთ-ერთი არის ლონდონის ფართობის ხელა და მეორე აისბერგი ანალოგიური კიდე უფრო დიდი ზომისაა და დიდი ფართისაა. მეგობრებო, ეს ზევით რაც ჩანს, წყლის ზევით, თავისი მასით, თავისი სიმძიმით, ისინი წყლის ქვეშ, წყლის ზედაპირის ქვეშ 10ჯერ და 100ჯერ მეტი წონისა და მეტი მოცულობისაა და აი უკვე დადგა ისეთი სიტუაცია, რომ ეს აისბერგები, ეს ყინულოვანი მასები ძალიან საშიში ხდება на генებით მგზავრობისთვის და ზუსტად ეს ატლანტის ოკეანეში ზუსტად ამაზე გამოთქვავენ შეწუხებას და ამაზე გამოთქვავენ ძალიან უარყოფით სიტყვებს, იმიტომ რომ შესაძლებელია აი ამ აისბერგებმა, აი ამ ორმა დიდმა აისბერგმა ხელი შეუშალოს სანაოსნო გზებს და
გემებით მოძრაობას, ტვირთებით გადაზიდვას და ერთი სიტყვით, არამატო ბიზნესს, არამედ ზოგადად კაცობრიობას და ადამიანებს. შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ. რაღაც თქმა უნდა, ნახშირორჟანგი არის სათბურის აირი და მისი უკონტროლო მატება არის ატმოსფეროსთვის განაჩენი, ეს უკვე თქვით, გამონაბოლქვებისგან. ჰაერი და ჟანგბადი მცირდება, ნახშირორჟანგი მატულობს, სათბურის აირია ყოველწლიურად. ცოტათი, მაგრამ მაინც მატულობს, საშუალო ტემპერატურა ყველა ნებისმიერ, დედამიწის ნებისმიერ ადგილზე, და დღეს ატმოსფეროს წყლის და ნიადაგის დაბინძურების 70% მოდის სატრანსპორტო საშუალებებიდან გამოსხეულ მავნე გაზებსა და მეტალებზე და ეს დადასტურებულია კვლევით. ეს ზეპირი სიტყვები არ არის, ეს მრავალმხრივი კვლევებითაა დადასტურებული. აი ეს რაც მე ახლა გითხარით. რა თქმა უნდა, სიცხეს, ზედმეტ სიცხეს, ნიადაგების დაგროვა და გაუდაბნოების პროცესი მოყვება და აი ასე გამოიხატება დღეს ნიადაგების გაუდაბნოება და დაგვალვა. რა თქმა უნდა, ასეთ სიტუაციებში მატულობს კატაკლიზმები, გარემოს, კლიმატის კატაკლიზმები, რომელიც გამოიხატება ხანძრებში, მიწისძვრებში, შეიძლება იყოს ცუნამი, წყალდიდობა, მიწისძვრა უკვე თქვი და ასევე მეწყერები და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ აი ასეთ სახეს ხებულობს დღეს უკვე დედამიწა, როგორც მარცხენა მხარეს არის ლაიდის გამოსახული. რა არის ეს, მეგობრებო? მე ამას წინათაც გითხარეთ წინა პრეზენტაციაზე, რომ ეს უბრალოდ მხოლოდ ფოტო არ არის. ეს არა უბრალოდ ფოტო, რომელსაც ანგარიში არ უნდა გაუწიოთ. აი ამ ერთ სლაიდში უდიდესი აზრი დევს და ეს აზრი არის კლიმატური კატაკლიზმების მომატება. გაუდაბნოებული და დეგრადირებული ნიადაგი. უცხოდა ეს სიცოცხლე და უმოსავლობა შიმშილობა და საბოლოოდ ეს სოფლიო პროცესამდე და სოფლიო პროცესამდე წარმოდგა სიტუაციაზე. უცხოდა და როგორ შეშველი იქნება ადამიანის ადამიანის სოფლიო პროცესამდე მეორე ცხოვრება. და მე მოკლედ აი ასეთ ნების ჩვენი დედამიწა რაღაცნაირად თუ და მეტაფორულად თქვა, რომელიც სულაც აღარა ლურჯი, მეგობრებო, იყო ლურჯი, მაგრამ დღეს უკვე გაუდაბნოებული კლიმატური კატაკლიზმებით შეწუხებული დედამიწა გვაქვს ხელს, მეგობრებო, და ამას უნდა მოეღოს ბოლო აი ამ პრობლემას. რაღაც უნდა იღონოს კაცობრიობამ, უნდა მოვიდეს ახალი ტრანსპორტი, უნდა მოხდეს ატმოსფეროს განახლება, ეკოლოგიის გარემოს და ეკოლოგიურად გარემოს ეკოლოგიურად გასუფთავება, ნიადაგის, წყლის, ჰაერის, ატმოსფეროს განახლება და ახალი ცხოვრების წესი, ახალი ერა უნდა დადგეს მთელ მსოფლიოში, ჩვენს პლანეტაზე, ჩვენს დედამიწაზე. ზუსტად ანატოლი იუნეცკი, ინჟინერ ტექნოლოგმა, აკადემიკოსმა, გამომგონებელმა, ასევე კოსმოსურ სფეროში წლების განმავლობაში წარმატებით მომუშავე ინჟინერ ტექნოლოგმა შექმნა სრულიად ახალი ტიპის ეკოლოგიური ტრანსპორტი მაღალი სიმტკიცის რელსებზე და ეს ტრანსპორტი მიწის ზემოთ მეორე დონეზე გადაადგილდება. ძირითადი ღირსებები. რა ღირსებები ახასიათებს კომპანია იუნესკის Strength Technologies Transport? დღეს კომპანიას ასე ქვია იუნესკის Strength Technologies და ჩვენ Skyward Communities, ასე ვთქვათ, თანამშრომლები, რომლებიც მხარს უჭერთ სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიას, ჩვენ ვართ Skyward Community არის პლატფორმა, რომელიც ხელს უწყობს ინვესტიციების მოზიდვას აი ამ ტრანსპორტის განვითარებისთვის, ენერგიისთვის და შემდგომი წინსვლისთვის, მეგობრებო. ჩვენ ვქნით ინოვაციებს, ჩვენ ვქნით ინოვაციებს. იმდენად მომწონს ეს აზრი, ეს სიტუაცია და ეს ჩვენი ტრანსპორტის ინოვაციურობა, რომ უკვე რამდენჯერ
წერია ეს ჩვენ ვქნით ინოვაციას და მართალიცაა მეგობრობა. ჩვენი ტრანსპორტი თავ ინოვაციურია, ეკოლოგიურია, სწრაფია, ეკონომიურია, კომფორტულია, ლამაზია თავისი ვიზუალით, მარტივია, მეორე დონეზე მოძრაობს, ნაკლებად გასიკავებს დედამიწაზე. საცობების გარეშე არადგან ცალმხრივად მოძრაობს, სულ მუდმივად ეს ტრანსპორტი და მოძრაობს სათადარიგო მოტორით. მაქსიმალურად უსაფრთხოა და გამტარუნარიანია ჩვენი ტრანსპორტი. ხდება ტრანსპორტების ავტომატური ჩაბმა და გადაყვანა სადგურში, თუ ამის საჭიროება არსებობს და დამეწონა, თუ ამის საჭიროება თითქმის არ არსებობს. ყველგან აშენდება და ყველგან შეიძლება რომ ექსპლუატაცია გაეწიოს ჩვენს ტრანსპორტს. ნაკლები დანახარჯები აქვს მშენებლობისას, გახსოვთ გითხარით, მშენებლობისას ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტის გზები არის ძალიან ძვირი და ძალიან დიდ კაპიტალ დაბანდებებს მოითხოვს. რასაც ვერ ვიტყვით ჩვენს ტრანსპორტზე, საკმაოდ ნაკლებ დანახარჯებს მოითხოვს. გზების აშენება ხდება რეკორდულად მოკლე დროში. ჩვენს ტრანსპორტს კაპიტალური რემონტის მხრივ აქვს 100-წლიანი გარანტია. იმართება პულტით. ამიტომ გამორიცხულია ადამიანური ფაქტორი, მემანქანის გარეშე გადაადგილება. თავისი მოძრაობისთვის ჩვენი ტრანსპორტი თვითონ წარმოქმნის თავისსავე საჭირო ენერგიას, ანუ აქვს თვითწარმოების საშუალება. მუშაობს სენსორებით და აქ უკვე სამწერტელს დავსო, ესეა შეიძლება გაგრძელდეს კიდევ და კიდევ, მაგრამ ამ წუთას, აი ამ კონკრეტულ ამ მომენტში, აი ამით დავკმაყოფილდებით, შემდეგ კიდევ გავაგრძელებ ჩამოთვლებს, თუ რა მახასიათებლები და რა ღირსებები გააჩნიათ ჩვენს ტრანსპორტს. ახლა მე მინდა ეს რაც ჩამოთვალე, კიდევ უფრო კარგად გავშალო. იმიტომ რომ წინა პრეზენტაციებში მე უფრო ხშირად და დიდ დროს ვუთმოვდი პირველი დონის ტრანსპორტს. დღეს საერთოდ შევცვალე ეს სიტუაცია. ახლა ძალიან დიდ დროს დავთვალე ჩვენს ტრანსპორტს, მის ყოველ სიტუაციაში გარკვევას და აი დავეწყებ აქედან, რომ ინოვაციური რატომ ეს ტრანსპორტი? იმიტომ რომ მეორე დონეზე აყვანილი და თანაც ეკოლოგიურია. ეკოლოგიურობა რაში გამოიხატება? როგორც აღვნიშნე, მას არ აქვს, არ სჭირდება მას ჩვეულებრივი საწვავი, რაც სჭირდება პირველი დონის ტრანსპორტს. არც ბენზინი სჭირდება, არც დიზელი, არც გაზი, არც გამომუშავებული სხვისი გამომუშავებული ელექტროენერგია. ის თვითონ წარმოქმნის თავისი აკუმულირებადი სისტემებით, თვითონ წარმოქმნის თავის სამყოფ ენერგიას. რა თქმა უნდა, სწრაფია, გადაადგილდება 500 კმ/სთ-იანი სიჩქარით და ქალაქის და ქალაქის დასახლების ტერიტორიებზე 150 კმ/სთ. ეკონომიურია, იმიტომ მეგობრებო, რომ მისი გზის აშენება არის იაფი და თანაც ყოველდღიურად და ყოველ საათობრივად არ მოითხოვს საწვავს. როდესაც საწვავს არ ასხავ ტრანსპორტში, რა თქმა უნდა, ის ტრანსპორტი ეკონომიურია. და რა თქმა უნდა, კომფორტულია, მე გაჩენებ სლაიდებს, სადაც ვიზუალურად ჩანს, როგორ არის კომფორტული, როგორ ულამაზესი ვიზუალით არის ეს ჩვენი ტრანსპორტი. და ამასთან ერთად უნდა გითხრათ, რომ ეს ამოცადეს კომფორტულობა, როდესაც დიდხანს დასერებს საქართველოდან ერთ-ერთ სტრომად და ორ-ერთ სტრომად შემოდებით ორჯერ ნამდვილ ტურზულ ან ამ ტრანსპორტის ნამსხვრევი. კომფორტულობა და მისი ვიზუალი პირადად მაქვს განცდილი, ნანახი და მოწონებული. ასევე მარტივია ჩვენი, არა რთული შესახედავი, შესაძლებელია თ
თვითონ ინჟინერულად და ტექნიკურად დამუშავება თავის დროზე იყო რთული მისი, მაგრამ ერთი შეხედვით, რომ შეხედავთ, ძალიან მარტივ სტაბილიზებას ტოვებს ჩვენი ტრანსპორტი. ყველაფერი რაც მარტივია კიდევ კარგია და ლამაზია და განსაკუთრებით აქვს მას დიდი ღირსება, რომ ის მოძრაოს მეორე დონეზე და ის აწარმოქმნის საწობებს, რატომ არ წარმოქმნის საწობებს? იმიტომ რომ სამხრივად მოძრაოს და მასში ადამიანური ინტელექტია ჩადებული და მისი სენსორები ხედავენ, გრძნობენ წინახობას და არა ყოველას წარმოუდგენელია აქ, რომ ერთი ვაგონი, ერთი ტრანსპორტი მეორე ტრანსპორტს დაეჯახოს, იმიტომ რომ მათ შორის არსებობს გარკვეული მანძილი, გარკვეული რაოდენობა მეტრებისა, რომელიც უნდა დაიცვას ნებისმიერმა ტრანსპორტმა, რომ შემდეგ ან წინას არ დაეჯახოს. აი ეს თვისებები კიდევ დამატებით გზების აშენება იაფია და მოკლე დროში ხდება. რატომ? იმიტომ რომ მას არ სჭირდება აი ამ ჩვენი ტრანსპორტის სავალ გზებს არ სჭირდება ხანგრძლივი დრო და რატომ? იმიტომ რომ ადგილზე სადაც უნდა გაკეთდეს და სადაც უნდა აშენდეს ჩვენი ტრანსპორტის სავალი გზა, აქ უკვე მიდის ქარხნებიდან და ფაბრიკებიდან დამწინასწარ დამზადებული კონსტრუქციები, მხოლოდ ადგილზე ხდება გადაბმა, აწყობა და ეს რა თქმა უნდა უფრო ნაკლებ დროში ხდება, აი ამის მშენებლობა, ვიდრე ნებისმიერი პირველი დონის ტრანსპორტის. დავაკვირდეთ, როდესაც მოასფალტებული გზა გაყავთ ან მობეტონებული, აღარ ვაპარაკობ უფრო გვირაბებსა და მეტროს მშენებლობაზე, რა დიდი ხანი ჭირდება აი ამ ტრანსპორტს ხოლმე, აი ამ სატრანსპორტო გზების მშენებლობას. აი ეს გამორეცხულია ჩვენი შემთხვევაში. ასლიანი გარანტია აქვს კაპიტალური რემონტის ხელმას კი ვამბობ და ეს მართლაც ასეა, გზების შეკეთება არ მოითხოვს ყოველწლიურად და ყოველ 5-10 წელიწადში აი ამ შეკეთებას. თვითონ ტრანსპორტებიც განძლია, სატრანსპორტო ერთეულებიც და ეს არის ძალიან დიდი და კარგი მაჩვენებელი და დიდი ღირსება ჩვენი ტრანსპორტის. როგორც თქვით, პულტირებულია, არ მოითხოვს მემანქანეს, თვითონ წარმოქმნის თავისი მოძრაობის ენერგიას და მუშაობს სენსორებით და როგორც თქვით, აღარ მინდა რომ კიდე გავაგრძელო ეს სია შეგნებულად, არ ვაგრძელებ, გადავა შემდეგ საკითხზე. აი მე გითხარით, რომ ავტომატური ჩაბმა ხდება მეთქი. რა შემთხვევაში? შემთხვევით თუ მოხდა რაღაც ისეთი შემთხვევა და სატრანსპორტო ერთეული ვერ აგრძელებს გზას თავისით, ხო? მეზობელი სადგურიდან გამოდის, მეორე მსგავსი ასეთივე სახის ტრანსპორტი და ხედავთ, უახლოვდება მას, აი შემდეგ სლაიდზე უკვე ხდება მისი ჩაბმა, აი აქ უკვე ჩაბმულია მეგობრებო, აქ ამ სლაიდზე და ხედავთ, უკვე მიდის თავის მეზობელ სადგურში, ახლო მდებარე სადგურში, აი აქ შემდეგი ერთი წამეთ ტელეფონს ხმას ჩაუწევ. აი ახლა უკვე მიდის ახლო მდებარე სადგურში და ჩაბმული ვაგონები განიბლოკება და მგზავრები გააგრძელებენ გზას. მეგობრებო, შემდეგი მაჩვენებელი. შემდეგ რაზე ვამახვილებთ ყურადღებას? როგორ იქნა პროექტი უზრუნველყოფილი? რა თქმა უნდა, საჭირო ფინანსები, იმიტომ რომ ნებისმიერ პროექტს, ნებისმიერ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, ნებისმიერ ტრანსპორტს, მე თვითონაც ახალს უფრო სჭირდება რა თქმა უნდა საჭირო ფინანსები. საიდან უნდა მოიტანო ეს ფინანსები, მეგობრებო? ოდესაც ეს ფინანსები არ აქვს ახლად ჩამოყალიბებულ, ახლად დაწყებულ კომპანიას, ხო? აი ახლა გეტყვით ამის შესახებ, ამაზე გავამახვილებ ყურადღებას. ყურადღება ხდება, დაიწყო краудфандинги. краудфандинги ეს არის სახალხო დაფინანსება და
ჩემმა პროექტმა განვითარება დაიწყო კაუჩფანდინგი. აქ ყველა შეუძლია ინვესტირება და პროექტიდან წელის მიღება. განსაკუთრებით კარგია ის, რომ ყველა შემოსავლის მქონე ადამიანს, ყველანაირი შემოსავლის მქონე ადამიანს შეუძლია აქ ინვესტიცია. იწყება მინიმალური ინვესტიციით $50 და ზევით არის $150,000 სააქციო პაკეტები. ინვესტიცია ფორმდება კონვერტირებული სესხით და აი ამის შედეგად ინვესტორები დღეს იღებენ საკმაოდ დიდ ფასდაკლებას. იმასთან შედარებით, როდესაც ეს კომპანია იქნება ბაზარზე, მისი აქციები სულ სხვა ფასად იქნება დაყიდული და მოაზრებული. აი ამიტომ კონვერტირებული სესხი არ ამაშუძე ხმარება ჩვენთან, ნაკლებ ფასი, ნაკლებ ფასად ზოგან ადამიანები ძალიან ღირებული. შემდეგში პროექტის როგორ მოხდა პროექტის პრაქტიკული განხორციელება კრაუდფანდინგის შედეგად, ხო? შეიქმნა ორი ცენტრი. ერთი მარინაგოლკაში, ეკოტექნოპარკი, მეორე იუნესკოს ტექნოლოგიის ტესტირებისა და სერტიფიკაციის ცენტრი შარშაში. ანუ ცალ-ცალკე ვნახოთ ესენი, მეგობრებო. კრაუდფანდინგის შედეგად მოზიდული თანხები, აი აქ მარინაგოლკაში აშენდა და ფუნქციონირებს ეს ეკოტექნოპარკი და ამ პლატფორმაზე SkyWay-ის 10 სახეობის ტრანსპორტ ჩაუტარდა ტესტირებები და სერტიფიცირება. ნახეთ, ეს სლაიდი არის ასახავს მარინაგოლკას. შემდეგი სლაიდი ასახავს ემირატებში, არაბთა გაერთიანებულ ემირატებში შარჟაში აგებულ ინოვაციურ ცენტრს და აი ამ შემდგომში ტექნოლოგიის პოპულარიზაციის და მსოფლიოს შეჩენება იკისრა ზუსტად აი ამ ინოვაციურმა ცენტრმა. ეკოლოგიურია ჩვენი ტრანსპორტი, ვამბობთ, ხო? სიმებიანი ტრანსპორტის ძრავა მუშაობს ელექტროენერგიაზე და ატმოსფეროში არ გამოარჩევს მავნე გამონაბოლქვს. აქ გათვლილია, რომ 1 კილომეტრი სიმებიანი გზის მშენებლობისას საჭიროა მიწის მხოლოდ 100 კვადრატული მეტრი. ესეც ისთვის გვჭირდება, რომ ჩაანკერება მოხდეს იმ მდგარებისა, რაზეც მერე გადაიჭიმება გზა ჩვენი სატრანსპორტო ტექნოლოგიის. მეორე დონის ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, გამორიცხავს ცოცხალი ორგანიზმების სიკვდილიანობას და ატომანქანების შეჯახებას. სიმებიანი გზების მშენებლობები არ ცვლის დედამიწის ბუნებრივ ლანდშაფტს და მცენარეულ საფარს. განსაკუთრებით ტყეს არ ცვლის და აი იმ სავარგულებს არ ცვლის და არ აზიანებს, რაზეც მოჰყავს დღეს კვების პროდუქტები მარცვლეული და ჩვენ რომ ტყეები წარმოქმნიან შაგბას, სავარგულები იძლევიან კვების პროდუქტებს და ზუსტად აი ამათ არ აზიანებს ჩვენი ტრანსპორტი. დღეს უკვე აღიარებულია SkyWay-ის სიმებიანი ეკოლოგიური ინოვაციური ტექნოლოგია. აი ამიტომ ხდება დიდი რაოდენობით და დიდი რიცხვით აქ ინვესტირება. 710,000 კაცამდე არის ინვესტორი ყავს ჩვენს კომპანიას. სიმებიანმა სატრანსპორტო ტექნოლოგიამ მიიღო 83 პატენტი 18 ქვეყანაში. ტექნოლოგია დემონსტრირებული იყო 18 საერთაშორისო გამოფენაზე და კიდევ ორჯერ დამატებით ბერლინის ინოტრანსის საგამოფენო დარბაზში. 20 ქვეყნიდან 30 დელეგაციაზე მეტი ეწია ბელორუსში მარინაგოლკას ეკოტექნოპარკს. სიმებიანი ტექნოლოგია გამოიცადა იუნესკოს რინგ ტექნოლოგიის შარჟის ინოვაციურ ცენტრშიც. ექსპორტიოთესოციზე შარჟას ეწვია 100-ზე მეტი დელეგაცია 60-ზე მეტი ქვეყნიდან და აი ამ დელეგაციებმა
ძალიან ფართოდ გაუთქვა სახელი ჩვენს ტექნოლოგიას. სწორედ ამის შედეგია, რომ უკვე ხელი მოეწერა რამდენიმე დიდ პროექტს ჩვენი ტრანსპორტის ტრასების მშენებლობისას. დარწმუნდა მთელი მსოფლიო, აი 100-ზე მეტი დელეგაცია მოვიდა აქ, გაეცნო შარჟაში ჩვენს ტექნოლოგიას. მერე ხომ დაბრუნდნენ თავიანთ ქვეყნებში და იქ ხომ წაიღეს ის შთაბეჭდილებები, რაც აქ ნახეს და რაც განიცადეს და რაც მიიღეს ინფორმაციები და აი ამის შედეგად ხდება წინადადებების შემოსვლა და მათ ქვეყნებში სატრანსპორტო გზების აშენების შესახებ. ჯერ რა თქმა უნდა ეს უნდა გაკეთდეს პროექტირება და შემდეგ პროექტირების შემდეგ უნდა დაიწყოს მშენებლობები, მაგრამ იქამდე სანამ პროექტირება გაკეთდება საჭიროა შეთანხმებები, მოლაპარაკებები, ხელშეკრულებების დადება და აი ასეთი 4 უდიდესი პროექტი უკვე მთელი ხელმოწერელია და დაწყებილია, მეგობრებო, და ეს არის ზუსტად ჩვენი აღიარება, ჩვენი ტრანსპორტის აღიარება, რა თქმა უნდა. აღიარება არის ისიც, რომ აი ამდენ საერთაშორისო გამოფენებზე ღებულობს მონაწილეობა ჩვენი ტრანსპორტი და სულ მუდამ ყურადღების ცენტრშია. მის მიმართ მთელი მსოფლიო არადუნებს ყურადღებას და ყველაზე მეტი გამთვალიერები და ყველაზე მეტი მაყურებელი ყავს იმ პავილიონებს, სადაც ჩვენი ტრანსპორტია ხოლმე გამოფენილი. იმიტომ რომ აი შეხედეთ როგორი ლამაზია, როგორი ვიზუალურად საინტერესოა, როგორი მოქნილია და როგორი მარტივია ჩვენი ტრანსპორტი. და თქვა უნდა მიიქცეს ყურადღებას სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში, როდესაც ასეთი ტექნოლოგიაა და როდესაც ასეთი გამართული სახეობები აქვს ჩვენს ტექნოლოგიას. რა მიღწევებია ახლა? დეველოპერული კომპანიის ოფისები და საწარმოო ფართი 20,000 კვადრატულ მეტრს აჭარბებს. ეს არის ქონება ჩვენი, ეს არის კაპიტალი კომპანიის, მეგობრებო. სიმედიანი ტრანსპორტის ტესტირება და სერტიფიცირება ჩატარდა, როგორც გითხარით, ბელორუსსა და არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში და რა ფართობებზე? 36 და 28, სულ 64 ჰექტარ სასტელ ნაკვეთებზე. ახლა წარმოვიდგინოთ, მეგობრებო, რა მდგომარეობა არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, სადაც ყოველ კვადრატულ მეტრს კი არა, ყოველ კვადრატულ სანტიმეტრს აქვს რაღაც 8-ზე მეტი ფასი. აი, აქ ემირატებში 28 ჰექტარი და 4 კომპანიის სასტელ ნაკვეთებს. ეს დაცული ცენტრი არის ჩვენი ტრანსპორტის სერვისი და ბარათი. ასევე მინდა გითხრათ, რომ ავითარებთ 86 საპროექტო ბიურო. 2019 წლიდან, რა თქმა უნდა, შემუშავდა და აიგო და გამოიცადა 10-ზე მეტი უნიკალური ტიპის ჩვენი ტრანსპორტი და ისინი არიან სამგზავრო და საპირთო ტრანსპორტები. და ინოვაცია, მე უკვე რამდენჯერმე ვახსენე, ბევრჯერ ვახსენე ეს სიტყვა, იმიტომ რომ ჩვენი ტრანსპორტი მთლიანად პირწმინდა და არის ინოვაციური. და რაში გამოიხედება? კიდევ დამატებით, მე გითხარეს წა, რომ კიდევ დამატებით მახასიათებლებს გეტყვით მათ. კი, რაში გამოიხედება? კიდევ დამატებითი საინტერესო მახასიათებლები. მიწისზედა სატრანსპორტო მარშრუტები შეიძლება აშენდეს ნებისმიერ სიმაღლეზე პლანეტის ყველა კლიმატურ ზონაში. ახლა წარმოიდგინეთ, იმის მიხედვით რელიეფი რის საჭიროებას იძლევა? 3-4 მეტრიდან ზევით 100 მეტრის სიმაღლემდე შეიძლება გაიაროს ჩემო ტრანსპორტმა. ინოვაცია, აბა რა არის ასეთი რამე, სად გინახავთ? ნუ არ ვთვლი ახლა მე თითფრინას, რომელიც სულ სხვა სახეობის ტრანსპორტია, მაგრამ სად გინახავს 100 მეტრზე, სიტყვაზე, ან 80-90 მეტრზე გავლელი ტრანსპორტი? ხო, ასეთი რაღაცა არ არსებობდა დღემდე. ეს არის ინოვაცია, ეს არის ჩვენი ტრანსპორტის დამახასიათებელი ძალიან კარგი ხისება.
მეორე დონეზე მოძრავი ტრანსპორტი კიდევ იმით გამოირჩევა, რომ ამცირებს აეროდინამიკურ წინააღმდეგობას და ამცირებს საწავლის ხარჯს. ჯერ ერთი საწავი ისედაც ნაკლები სჭირდება, საწავს დანახარჯები თითქმის არ აქვს. ის დანახარჯი მოხდა ერთხელად, როდესაც ის აკუმულირებადი სისტემები შეიქმნა და დაყენდა. მას შემდეგ ასლიანი გარანტია აქვს აი ამ აკუმულირებადი სისტემებს და თანხა, ეკონომიკა და ფინანსები არ იხარჯება საწავლში, მეგობრებო, და გარდა ამისა, რაც ნაკლები საწავლი ჭირდება ტრანსპორტს, ანუ რაც ნაკლებია აეროდინამიკური წინააღმდეგობა, მით სწრაფად ანვითარებს თავის სიჩქარეს. ესაა კიდევ დამატებით ძალიან კარგი მაჩვენებელი. წინასწარ დაძებული სიმებით, ფოლადის სავალი გზა, ლიანდაგი, ტრანსპორტის მოძრაობას გლუს და უსაფრთხოს ხდის. მე შემდგომში გაჩვენებ სლაიდებს აი სიმების შესახებ, რისგან შედგება და როგორ არის მოწყობილი ეს სიმები. და ყველაზე მთავარი ინოვაცია, უპილოტო კონტროლის სისტემა გამორიცხავს ადამიანური ფაქტორის გავლენას. რას ნიშნავს ეს? დაღლილი ადამიანი, მაგალითად, დაღლილი ძღოლის პრობლემა აქ არ იქნება, უძილო ძღოლის პრობლემა აქ არ იქნება. ხშირად გვინახავს ტრანსპორტი, ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტი, ძღოლი თავისი დაღლილობის გამო ვეღარ აკეთებს იმ საჭირო რეაქციას შემხვედრ ტრანსპორტზე და სწორედ ამიტომ ხდება აი ეს შემთხვევები, ავტოკატასტროფები პირველი დონის ტრანსპორტში. აქ ჩვენთან მეორე დონეზე, ჩვენს ტრანსპორტში, ეს ადამიანური ფაქტორი გამორიცხულია სრულიად, ამიტომ კიდევ უფრო უსაფრთხოა და კიდევ უფრო სწრაფია და კიდევ უფრო კომფორტულია მგზავრობა ჩვენი ტრანსპორტით. აი მე გითხარით, რომ გაჩვენებთქო სიმებს. სიმი ეს არის ლიანდაგი გზა, რაზეც მოძრაობს ჩვენი სატრანსპორტო ტექნოლოგია. ნახეთ შიგნით აი ამ კორპუსში ჩამონტაჟებული აქვს სიმები. სწორედ ამიტომ ქვია ჩვენს ტექნოლოგიას სიმებიანი ტექნოლოგია. ძალიანაც აქ გამოსახულია ლიანდაგი თავისი კორპუსით, სიმებით და შემავსებლით. ეს უფრო კარგად ნახოთ სავალი გზის განივ წრეში, აი ხედავთ სიმები, წითელ შეფერილი სიმები, შუაში შემავსებელი, დიდი რაოდენობით შემავსებელი, გარშემო წითელად შემოხაზული, ეს არის კორპუსი. აი ასეთი შემადგენლობისაა ჩვენი ტრანსპორტის სავალი გზა. უნდა ითქვას, რომ აი აქ გამავალი სიმები არის წინასწარ დაძაბული და მტკიცე და ასე არის აღწერილი, რომ მასში არის ჩადებული ყველანაირი ინფორმაცია, ტელეკომუნიკაცია, ინტერნეტი, ყველანაირი ინფორმაციის საშუალებები შეიძლება გაიტანო და გადასე აი ამ სიმის საშუალებით. გარდა ამისა, ეს არის გამძლე, მყარი და მას აქვს იმაზე მეტი სიმტკიცე, რაც თავშოთ მიწისძვრებით, ან რაიმე ისეთი რომ იტყვიან ძალიან სერიოზული დამაზიანებელი გარემოება რომ შეიქმნეს ტრანსპორტისა. სამჯერ ამაღლებულია, მაგალითად ჩვეულებრივი სამშენებლო, ჩვეულებრივი სახლები, ხო, უნდა იყოს გათვლილი მინიმუმ 8 ბალზე, ხო? ახლა წარმოიდგინეთ, რომ სამჯერ აღმატებულ ხარისხში არის სახლები აშენებული, ანუ 24 ბალიანი სისტემით არის აშენებული სახლები. ეს ხო ჩვენთვის ისეთი ფუფუნებაა, რომ ამის წარმოდგენაც კი უბრალოდ არ შეგვიძლია. აი ზუსტად ესაა ჩადებული აქ ჩვენს სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, რომ რასაც მოითხოვს სიმტკიცე და გამძლეობა, კიდევ უფრო სამჯერ მეტი არის დამატებული იქ აი ეს სიმტკიცე და გამძლეობა და თავისი აი ამ ფისებით მეტად ამახსოვრებს თავს ადამიანს, როდესაც ადამიანი ეცნობა მას ტექნოლოგიას და ეს ინჟინერულად, როდესაც ეცნობა ალათ ინჟინერულად, ყველა ამ სახლს ნაჩვენებად.
საშუალებებია, აი ასეთი საშუალებები ხდება. მაგას ზახედა სატრანსპორტო სახეებს შორის მე როგორც გითხარით, არის მანძილი, სპეციალურად მანძილი დატოვებული. ეს არის ზუსტად სენსორები უზრუნველყოფენ, აი ამ სენსორული ხასიათი უზრუნველყოფს აი ამას, რომ იმ რაოდენობის მანძილს, იმ რაოდენობის მეტრებით მანძილს ტოვებს, რომ გამორეცხული იყოს ყოველგვარი შეჯახება ჩვენს ტრანსპორტში. ეს მაგალითად ეს მოდელი შექმნილია ცხელი ქვეყნებისთვის, მე თქვი წეღანზევით, რომ სოფიოს ნებისმიერ წერტილში, ნებისმიერ კლიმატო ზონაში შეიძლება აშენდეს ჩვენი ტრანსპორტი. კონკრეტულად ეს არაბეთისთვისაა და ცხელი ქვეყნებისთვისაა შექმნილი და აი აქ მაქსიმალურად არის გამოყენებული კონდიციონირების სისტემები, რადგან როგორც ვიცით, იქ აი ამ კონტინენტზე ძალიან მაღალი სიცხეა ზამთარშიც კი და მით უმეტეს ზაფხულის თვეებში. აი ასეთი სახის ტრანსპორტი, ასეთი სახის კონდენსირებული სისტემები ძალიან გამძლე იქნება იქ მყოფი ადამიანებისთვის, სიცხის მხრივ, ადვილად გაუძლებენ სიცხეს, იმიტომ რომ აი აქ კომფორტული იქნება მგზავრობა და აი ეს არის ჩვენი ტრანსპორტის ძალიან კარგი მაჩვენებელი. სულ ვლაპარაკობ აი ეს დადებით ხასიათზე. გოგო, ჩვენს ტექნოლოგიას უარყოფითი მაჩვენებელი არ აქვს და მე ძალათი ხომ ვერ გამოძებნი ამ უარყოფით მაჩვენებელს. აი როგორ ახას, როგორ აფასებენ არაბეთის გაერთიანებული ემირატებში ჩვენს ტრანსპორტს ემირები, აი ამ საამიროების ემირები ყოველთვის პატივცემენ ჩვენს ტრანსპორტს, ჩვენი ტრანსპორტის გამომგონებელს, ამიტომაც დათანხმდნენ და სურვილი გამოთქვეს, რომ იქ მათ ტერიტორიაზე წარმოებინათ ეს ინოვაციური ცენტრის აშენება და შემდგომში მოხდება მე-11 სახეობის ჩვენი ტრანსპორტის 500 კმ/სთ-იანი ტრანსპორტის ტესტირებები და გამოცდები და სერტიფიცირება ზუსტად აი ამ არაბეთის ქვეყნებში მეკობრებო. აი ასე არიან დაინტერესებული და დღეს უკვე ძალიან დიდი აჟიოტაჟი არის შექმნილი ჩვენი ტრანსპორტის სირკლეზე. ეს გახლავს ბატონი ანატოლი იუნიცკი, რა ძალიან კარგია. ამდენი წლის მერე 40 წელი იმუშავა აი ამ პროექტზე ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ. დღეს ის აი ასე ხედავს, აი ზევიდან, მაღლიდან უყურებს თავის პირშოს, თავის შვილობილს, 40 წლის განმავლობაში გამოზრდილ თავის ტექნოლოგიას და ის დღეს ამაყია ძალიან და ამაყია მთლიანად Skyward Community, UNESCO-ს ტექნოლოგი და ჩვენი ტრანსპორტი, ვინც გაეცნობა აი ამ ტრანსპორტს, ყველა სიამაყე დაეუფლება მეგობრებო და რა თქმა უნდა ამაყები არიან ინვესტორები და პარტნიორები აი ამ კომპანიის Skyward Community-ს, იმიტომ რომ ისინი არიან აი ამ უძირფასესი ტექნოლოგიის თანამფლობელები, თანამესაკუთრენი თავიანთი შესაბამისი წილი, თავიანთი აქციები. მე მინდა თქვა, რომ დღეს აი ეს არის UNESCO-ს ტექნოლოგიის ლოგო. ხედავთ, ნებისმიერი სახის ტრანსპორტი, უკვე 11-ზე მეტი სახეობის ტრანსპორტია და ახლიდან იქნება ახალი სახეობები, ეს იმიტომ რომ თანამედროვე დღეს მოითხოვა სიტუაციამ, რომ შეიქმნას ჩვენი კომპანიის, ჩვენი სატრანსპორტო ტექნოლოგიის სხვადასხვა სახეობის ტრანსპორტები. ეს იქნება სატვირთო, სამგზავრო, ეს იქნება მცირე რაოდენობის ხალხზე გადასაყვანად გამიზნული თუ შედარებით უფრო დიდი რაოდენობის ადამიანების გადასიტვაზე. აი ასე ნელ-ნელა შეიქმნა აი ამდენი სახეობის ტრანსპორტი, დაიხვეწა, დაინერგა, აიგო და ერთი სიტყვით მთელი მსოფლიო გაეცნო ამ კომპანიას და ამ მის ტრანსპორტს. დღეს, რა თქმა უნდა, ამის გარეშე ძალიან სერიოზული ლაპარაკები ხდება მსოფლიოში იმის შესახებ, თუ რა უნდა ქნას ადამიანმა დღეს, რას მოკიდოს ხელი, საითკენ წავიდეს, რა დარგი და რა ინფრასტრუქტურა აირჩიოს. მე გეტყვით, რომ იუ
ტექნოლოგია, ანუ UNESCO-ს string technologies ტექნოლოგია, ეს არის მეგობრებო უახლესი დარგი თავის ინფრასტრუქტურით და ეს არის ტრანსპორტის ახალი ერა. ეს არ არის რომელიღაც ტრანსპორტის გაუმჯობესებული მოდელი, რომელიღაც მანქანის, რომელიღაც ტრანსპორტის მოდელის გაუმჯობესება. ეს არის სრულიად ახალი ტრანსპორტი, ახალი ინფრასტრუქტურა, ახალი სატრანსპორტო ტექნოლოგია. და ამის გამო სწორედ რომ აი ეს ყველაფერი სიახლეა და ყველაფერი ინოვაციურია, Skyrock Communities აქვს შემოთავაზებები ნებისმიერი ადამიანის მიმართ. რა თქმა უნდა, ყველა ვერ გახდება მსოფლიოში ინვესტორი, ეს წარმოუდგენელია, მაგრამ აქედან ადამიანებიდან თავიანთი მიზნის მისაღწევად ერთიანდებიან ადამიანები, რომლებიც დაიჯერეს ჩვენი ტექნოლოგიის, ძალიან მაქსიმალურად დაიჯერეს ჩვენი ტექნოლოგიის ღირსებები, რადგან აი Skyward-ის ეს შემოთავაზება არის კაპიტალის ღირებულების შენარჩუნების და მისი პოტენციურად გაზრდის ძალიან კარგი შესაძლებლობა. არამარტო ინარჩუნებს შენ თანხას, არამედ რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში და მის შემდეგ პოტენციურად ზრდის რამდენჯერ მე შენ თანხას. ეს არის სწორედ ძალიან კარგი შეთავაზება. თანამშრომლობა არის სანდო, მომგებიანი და ის არის იმდენად კარგი პიროვნება, რომ უბრალოდ წარმოუდგენელია, რომ ჩვენი კომპანიიდან ვინმე იყოს უკმაყოფილო. ნებისმიერ საკითხში იმდენად ყველაფერი არის დახვეწილი, იმდენად ყველაფერი არის მაღალ დონეზე ჩვენს კომპანიაში. დივიდენდები, გადავიდეთ დივიდენდებზე. ეს ძალიან სერიოზული და ძალიან საინტერესო საკითხია. პროექტის განვითარება მოგებამდე და თვითდაფინანსებამდე დაყოფილია 15 ეტაპად. მე-15 ეტაპის დამთავრების შემდეგ თითოეული ინვესტორი მოგებიდან მიიღებს დივიდენდებს. რა თქმა უნდა, პროექტში თავისი წილის შესაბამისად თუ რამდენი სააქციო პაკეტი და რამდენი აქცია აქვს ნაკედი, მაგის პროპორციულად. მეტი აქციები გაქვს ნაკედი, ბატონო, მეტ მოგებას მიიღებ, მეტ დივიდენდს მიიღებ. ნაკლები გაქვს ნაკედი, შესაბამისად ნაკლებ დივიდენდს მიიღებ. საინვესტიციო მემორანდუმის თანახმად მოგების 20% დივიდენდებისთვის არის დაგეგმილი და ეს, როდესაც უკვე პროექტი მოგებასა და თვითდაფინანსებას ეკადავა, აი ეს 20% გაიცემა დივიდენდებში. და მე-15 ეტაპის დასრულების შემდეგ ინვესტიციები გაკეთება მხოლოდ კერძო და მიზნობრივ პროექტებში. ასე აღარ იქნება შესაძლებელი ერთმანეთ ამდენი ათასობით და 100,000-ობით და 500,000-ობით აქციის ყიდვა, იმიტომ რომ იქ უკვე იმ დროს ბაზარზე გასული ჩვენი კომპანია და თითოეული აქცია, ჩვენი კომპანიის თითოეული აქცია იქნება იმდენად ძვირი, რომ ადამიანი 100,000-ობით აქციის ყველა ადამიანი, რა თქმა უნდა, ვერ შეცლებს, არა მოხდებობაში მილიონერებზე და მილიარდერებზე. ჩაულებრივი, ჩვენნაირი ადამიანები უკვე ძალიან რთული იქნება მათთვის 100,000-ობით აქციის შეძენა, რადგან მინიმუმ 1 დოლარის ღირებულების იქნება ჩვენი კომპანიის ერთი აქცია. და ეს თანხა, ეს 1 დოლარი, რა თქმა უნდა, გაიზრდება უფრო ზევით და ზევით და მხოლოდ ცალობით ხა იქნება შესაძლებელი ჩვენი სააქციო პაკეტების ყიდვა, უფრო სწორედ აქციების ყიდვა, მეგობრებო. აი ასეთი პერსპექტივით არის ჩვენი ტრანსპორტი, აი ასე არის განსაზღვრული და ასე ვხედავთ ჩვენ მის მომავალს. და სულ მუდამ უტრიალებს ადამიანს კითხვა, რატომ მეც, რატომ დაუჭირე მხარი სიმებიან ტექნოლოგიას თავის დროზე, როდესაც მე ამ კომპანიაში მოვედი ინვესტორად.
რატომ? გარდა ყოველწლიური დივიდენდებისა, რომელიც მოუკვეთით ხარით, აქციები და მისი ნაწილი შეგვიძლია მრავალმხრივად გამოვიყენოთ. რა თქმა უნდა, გავყიდოთ, გავაჩუქოთ, მიღებული სახა გამოვიყენოთ ჩვენი მიზნებისთვის. ჩავდეთ მიზნობრივ წეგანვახსენე, მიზნობრივ და კეზოლოკალურ პროექტებში. გადავცვალოთ ტოკენებზე. ან გავაჩუქოთ ჩვენს მემკვიდრეებზე და მათაც მიიცეთ საშუალება მიიღონ ძალიან კარგი შემოსავალი დივიდენდების სახით და ბოლოს თუ კომპანია გამოაცხადებს შიდა ბაზარს, შიდა ბირჟას, გავყიდოთ და ნაწილი გავყიდოთ და რა თქმა უნდა, უფრო მეტ ფასად გავყიდით, ვიდრე ჩვენი შევიძინე და ახაც ნახავთ მოგებას. მე მინდა გითხრათ, რომ დასაწყისში ღირდა კომპანიის ერთი აქცია ძალიან მცირე, 100-ი, 1000-ი $1, დღეს უკვე 3-4 ცენტის ღირებულებისა ერთი აქცია და 2015-დან დღემდე უკვე 20-ჯერ მოიმატა აქციის ფასმა, ხოლო როდესაც ის ბაზარზე იქნება, უკვე 600-ჯერ იქნება გასრთელი მისი ფასი. აი წეღან რომ ვიტყაით, კონვერტირებული სესხის ხელშეკრულება გვაძლევს ამის საშუალებას. დღეს ყიდულოთ მაქსიმალურად იაფას და ბაზარზე გასვლის დროს მაქსიმალურად ძვირი ეღრება ჩვენი კომპანიის აქცია. და ეს არის, აი ასეთი დისკონტი ხდება ჩვენთან მომგებიანი ინვესტიციების გაკეთება. მე აღარ შევჩერდები დაწვრილებით იმ აქციო პაკეტებზე, რაც პირად კაბინეტებში ამოცემული. როდესაც თქვენ მოიფიქრებთ და გააკეთებთ რეგისტრაციას, მეც დაგეხმარებით და ნებისმიერი თქვენი მომწერით დაგეხმარებათ ამ აქციების პაკეტების გააზრებაში, განხილვაში. როგორც გითხარით, მინიმალური ინვესტიციიდან იწყება და $150 ადეს სააქციო პაკეტის ღირებულება დღეს. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. აქ ადამიანს ზოგჯერ ერთბაშად არ აქვს თანხა სასურველი სააქციო პაკეტის შეიძინოს. აი, აქ ჩდება ჩვენი კომპანიის დამოკიდებულება, ძალიან ესეთი ზრუნველი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ. სრულად უპროცენტოდ 5 თვის განმავლობაში შეგიძლიათ შეიძინოთ ნებისმიერი სააქციო პაკეტი და არანაირი პროცენტი ზედმეტად არ გადაიხადოთ. უბრალოდ აი ამ სააქციო პაკეტების თანხა იყოფა 5-ზე და ყოველ თვე იხდი ღირებულების მეხუთეც. და აი ასე ფარავ შენს სასურველ სააქციო პაკეტის ღირებულებას. თუ კი რომელიმე თქვენთაგანი ან თქვენს მიერ მოწვეული ადამიანი გადაწყვეტს მხარი დაუჭიროს ჩვენს კომპანიას და ძალიან ცოტა დროს ჩვენ ამისთვის მეგობრებო, რომ მხარი დაუჭიროს ჩვენს კომპანიას, ეს უკვე მიახსოვს ჩვენ კომპანიამ იმ სიმაღლეებს, მას მიახსოვს ცოტა დროს გააკეთოთ თქვენივე ინტერესებისთვის. აი აქ ჩვენი კომპანიის ხარდაჭერა და ჩვენს კომპანიაში რეგისტრაცია უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ თქვენთვის არის ეს მომგებიანი პირველ რიგში და მე უჭერ ხარს კომპანიას შენს, ასევე შენ ოჯახს უცხადებ ხარდაჭერას ამითი. როდესაც რეგისტრაციას გააკეთებთ, თქონდა დაგეხსნებათ პირადი კაბინეტი, შეძლებთ გაიაროთ ვერიფიკაცია, ნახავთ აქციების პაკეტებს, გაეცნობთ ძალიან ბევრ მასალას, აქ არის იურიდიული დოკუმენტები, ინვესტორის უფლებები, მოვალეობები კომპანიის მხრიდან, რა მოლოდინები იქნება კომპანიიდან, რა კითხვებს სხვავენ ადამიანები უფრო ხშირად და ამ კითხვებზე პასუხები არის კარგად გაცემული.
რა თქმა უნდა, ჩვენს კომპანიას აქვს თანხის დაბრუნების პოლიტიკა. თუ კი რომელიმე ინვესტორს სასწესო მნიშვნელობით დასჭირდა თავის მიერ აქ კონვერტირებული თანხა, კომპანია რაზეა ლაპარაკი, კომპანია უარსარეუბნება თანხის დაბრუნებაზე. მთავარია, რომ კომპანია უსაფრთხოების გარანტია და აქ შეძენილი ან სააქციო პაკეტები არის ნამდვილად ის საჭირო ფასიანი ქაღალდები, რომელიც შემდგომში მოიტანს, რა თქმა უნდა, შემოსავალს და მოგებას და ფინანსურ სიკეთეს. ამავე დროს კომპანიის მხრიდან დაცულია, ყოველმხრივ დაცული არის პირადი კაბინეტები. აქ პირადი კაბინეტი აქვს ძალიან მარტივი და ძალიან საინტერესო იმდენად, რომ ყველას შეუძლია აქ გარკვევა. არა აქ მაგას მნიშვნელობა, სკოლის მოსწავლეც კი გარკვევა აი ამ ჩვენს პირ კაბინეტში და აქ ადვილად მოიძიებს მასალებს, აღარ ლაპარაკობს მოწყვილ ადამიანზე. ეს არის ძალიან ძლიერი და ძალიან ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგია და ამასთან ერთად, რომ მოდიხართ ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, კომპანია ხელს გეწყობს სწავლებასა და განვითარებაში. ამავე დროს შეგიძლიათ გამოიყენოთ პარტნიორული პროგრამა, ჩაებათ ამ პარტნიორულ პროგრამაში და არ დაუცადოთ კომპანიის ბაზარზე გასვლას და ახლავე დღესვე მიიღოთ შემოსავლები იმ მხრივ, რომ გააკეთოთ ინვესტიციების მოზიდვა კომპანიაში. თქვენი ნაცნობების მხრიდან, თქვენი ახლობლების მხრიდან, თქვენი სანათლისეულის მხრიდან და აი აქედან თქვენ შეგიძლიათ გამოიმუშაოთ სერიოზული ბონუსები. მეგობრებო, დასასრულს მინდა ასეთი რამ თქვა. ჯერ კიდევ, აი გაუსვავ ხაზს ამას, ჯერ კიდევ შეგიძლიათ შეიტანოთ წვლილი პერსპექტიული და უსაფრთხო ტრანსპორტის განვითარებაში. როგორც გითხარით, როდესაც მე-15 ეტაპი დაიხურება, ეს საშუალება აღარ იარსებებს და მაშინ ასეთი სახით, ასეთი დაბალი თანხები და აი ასეთი კონვერტირებული სესხის ხელშეკრულებით, აი ასეთი დაბალი დისკონტით შესაძლებელი აღარ იქნება სააქციო პაკეტების შეძენა. მე ამით ვამთავრებ, მეგობრებო, ჩემს პრეზენტაციას. თუ ჩატში იქნება კითხვები, დამისვით ჩატში კითხვები და შევეცდები, რომ მე ყველაფერზე ვუპასუხო. შეგიძლიათ დამეწეროთ ჩატში კითხვები. უყურებ ჩატს ჯერჯერობით. ჯერჯერობით კითხვები არა ჩანს, თუ დაწერთ კითხვას ძალიან გამიხარდება. ჩატში ველოდები კითხვებს, მეგობრებო. კითხვებს ველოდები ჩატში. კითხვები არ აჩანს. დაახლოებით 1 საათი ვიყავით ერთად, მეგობრებო, დაახლოებით. მე მგონი ჩვენი შეხვედრა ძალიან კარგად წარიმართა. თუ გაქვთ შეკითხვები, ცოტა ხანს ჩართულია ჩვენი ჩატი და შეგიძლიათ აი აქ დაწეროთ კიდევ, ჯერჯერობით მე დავიცდი კიდე და არ გავთიშავ. შეგიძლიათ დაწეროთ კითხვები და მათზე ვუპასუხებ. ამიტომ შესაძლებელია ჯერ კიდევ კითხვების დაწერა. გადაეცით ჩვენ თქვენს მეგობრებს, თქვენს ახლობლებს, თქვენს სანათესაოს, რომ აი ასეთი კარგი კომპანია არსებობს, აი ასეთი სახის ინვესტიციები შეიძლება გააკეთოთ და გაუწიოთ ხარდაჭერა ჩვენს კომპანიას და დამეწმუნეთ, რომ ჩვენი კომპანიას ვაჟი არ დაგრჩებათ და ნებისმიერ სიტუაციაში თქვენ დარჩებით მოგებულები, მეგობრებო, აი ასეთი კომპანიის გვერდში დგომისათვის. აი ასეთი ადამიანების ხარდაჭერისთვის. ახლა მე დაგემშვიდობებით, კარგად გრძანდებოდეთ. ახლა მდის. კარგად.